Dacă ჩვენ მობილური იუსტიციის სახლის ახალ მიმართულების დამატებასთან ერთად მოვინახულეთ მიწის სისტემური რეგისტრაციის პროცესი. Როგორც გახსოვთ, პრემიერ-მინისტრმა სულ ცოტა ხნის წინ გააკეთა ამ პროექტის პრეზენტაცია. პროექტი ხორციელდება იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მიერ. Წარმატება საკმაოდ კარგი გვაქვს, ყოველდღიურად უფრო და უფრო მეტი რეგისტრირებული მიწის ნაკვეთი არის, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ნაკვეთები შემოდის ეკონომიკურ ბრუნვაში. Ადამიანებს შეუძლიათ განახორციელონ აქ მრავალი პროექტი, რომელიც სახელმწიფოებრივი პროექტიც არსებობს, ვიცით და სხვაგვარად მოახდინონ საკუთრების უფლების რეალიზება მიწებს. Მიწის სისტემური რეგისტრაციის რეფორმის ფარგლებში ხაშურის მუნიციპალიტეტში გომის ადმინისტრაციულ ერთეულში საველე სამუშაოებს გაეცნენ საქართველოს იუსტიციის მინისტრი და იუსტიციის მინისტრის მოადგილეები. Მათ შეძლეს მოენახულებინათ უშუალოდ სამზდომელო პროცესი და ის ტექნოლოგიური მიღწევები, რომლებიც გამოიყენება ამ რეფორმის ფარგლებში. Ასევე შესაძლებლობა ჰქონდათ გასაუბრებოდნენ ადგილობრივ მოსახლეობას, რომელიც აქტიურად არის პროექტში ჩართული. Როგორც იცით, მიწის სისტემური რეგისტრაციის რეფორმა 2022 წლის 1 იანვრიდან დაიწყო და 24 წლის 31 დეკემბრისთვის სრულად დამთავრდება ქვეყნის პირველადი რეგისტრაცია.